ფორმულა 1-ის ძრავით აღჭურვილი ჰიპერკარი, რომელსაც გზებზე გადაადგილება შეუძლია, Mercedes-AMG ONE ამყარებს ახალ მორიგ რეკორდს, თან არც მეტი არც ნაკლები გერმანიაში ნიურბურგრინგზე, რომელიც ითვლება ერთ-ერთ ყველაზე რთულ და ყველაზე გამძლე მოთხოვნ ტრასად მსოფლიოში. ეს გაიარა ამ ავტომობილმა 629 წამში, რაც ერთბაშად 6 წამით უფრო სწრაფია. 6 წამი საბოლოო ხელოვნებაში და საბოლოო სპორტში ძალიან დიდი შედეგია, მაგრამ აქვე არ უნდა დაგვეწყოს, რომ წინა რეკორდის მფლობელი აგრეთვე იყო ეს ავტომობილი, მაგრამ მას შემდეგ, მოკლედ, აფალტერბახის სამქროში შეცვალეს დამატებითი რაღაცები, დაამატეს, განავითარეს ავტომობილი, რომელმაც გერმანიის გზაზე გაიარა, მშობლიური გერმანიის, და იქ დაამტკიცა, რომ მოკლედ უალტერნატივო და უკონკურენტოა. ნიურბურგრინგის ნოჩლაიფი ითვლება ზოგადად ავტოინდუსტრიაში გამოწვევის მწვერვალად. ეს არის ადგილი, რომელსაც ხშირად მოიხსენებენ მწვანე ჯოჯოხეთის სახელით, რადგანაც თავისი არსით ეს ტრასა არის ტექნიკურად ძალიან რთული და მისი სტრაფად გავლა ავტომობილებს ნამდვილად უჭირთ, სანაც რეკორდულ დროში საუბარი საერთოდ ზედმეტია ამას რამდენიმე კომპანია ახერხებს მხოლოდ და მხოლოდ დედამიწაზე და ზოგადად ამ კომპანიებს შორის ელიტარულ კლუბში უკვე Mercedes-ი იმყოფება ძალიან დიდი ხანია, თითქმის დაფუძნების დღიდან მოყოლებული, მაგრამ ბოლო რამდენიმე წელიწადია საერთოდ აბსოლუტური დომინაცია აქვს, რაც AMG ONE პირველად გამოჩნდა ამ ტრასაზე, მას შემდეგ ამ ტახტიდან მისი ჩამოგდება უბრალოდ ვერავინ ვერ შეძლო. ერთადერთი ვინც გააუმჯობესა AMG ONE-ის შედეგი ისევ და ისევ AMG ONE იყო, ოღონდ უფრო ახალი ვერსია. აქვე ამ ავტომობილზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც არის მარტივად რომ ვთქვათ ფორმულა 1-ის ბოლიდი, რომელსაც ჩააცვეს სხვაგვარი კოსტუმი და ახლა უკვე იგი გზებზე ლეგალურად შეიძლება გადაადგილდებოდეს, რადგანაც მოგახსენებათ ბოლიდის გამოყვანა ტრასაზე არის უბრალოდ კანონით აკრძალული, ის არც რეგულაციაში არ ჯდება, რაც გზებზე არის დაშვებული. აქვე ამ ავტომობილის ტექნიკურ შესაძლებლობებზეც უნდა ვისაუბროთ, რადგანაც ის არის აღჭურვილი ფორმულა 1-ის ძრავით. ეს არის 6 ცილინდრიანი 1.6 ლიტრის მოცულობის ძრავა, რომელიც 11000 მაბრუნებელ მომენტზე გამოიმუშავებს 1059 ცხენის ძალას. ეს ძრავა თავისი არსით არის, რა თქმა უნდა, ჰიბრიდული ტექნოლოგიით აღჭურვილი, რაც გასაკვირი არ უნდა იყოს, რადგანაც იგი არის გადმოღებული 2015 წლის ფორმულა 1-ის ბოლიდიდან, შესაბამისად მას გადმოყვა მთელი თავისი ტექნიკური აღჭურვილობა, მათ შორის ჰიბრიდულ სისტემასთან ერთად. თუმცა ერთი გამოსხივებელი ნიშანი, რომელიც 2015 წლის საჩემპიონო ბოლიდსა და ამ ავტომობილს შორის არსებობს, ეს არის მისი ამძრავობითი სისტემა. მოგეხსენებათ, ფორმულა 1-ის ყველა ბოლიდი არის ყოველთვის უკანა წამყვანი, თუმცა ამ შემთხვევაში AMG ONE-ში ვხედავთ ფორმატიკ პლას ტექნოლოგიას, რომელიც იმას გულისხმობს, რომ ავტომობილს საჭიროების შემთხვევაში შეუძლია გახდეს სრული ამძრავობის და ის ამ, ასე ვთქვათ, უნარს იყენებს მაშინ, როდესაც შედის მოსახვევში და დამატებითი გაწევა სჭირდება მოსახვევიდან გამოსვლისას. ხოლო თავისი არსი წინათვლების ამძრავობას უზრუნველყოფენ ელექტრონული მოტორები, რომლებიც არის ჩამონტაჟებული ავტომობილის წინა ნაწილში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ბოლიდი გაცილებით უფრო კომპლექსურია ტექნოლოგიურად, ვიდრე ის ბოლიდი, რომელზეც ის თავად არის დაფუძნებული, რაც იმაზე მიუთითებს, რომ AMG ONE პლანეტაზე ერთ-ერთი ყველაზე მაღალტექნოლოგიური ავტომობილია, რომელიც საერთოდ არსებობს. AMG ONE-ის ოფიციალური მაქსიმალური სიჩქარე არის 352 კმ/სთ, მაგრამ ეს არის ის მაჩვენებელი, რომელიც ელექტრონულადაა შეზღუდული, რაც თავისი არსით საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგია. ძალიან ცოტა ავტომობილს შეუძლია 350 კმ/სთ სიჩქარით იმოძრაოს, მაგრამ გაცილებით შთამბეჭდავია ის აჩქარების მაჩვენებელი, რომელიც ამ მანქანას აქვს. ვერცხლისფერ ის არის, ასე უწოდებენ სწორედ ამ ავტომობილს, და ვერცხლისფერ ის არის 0-დან 200 კმ/სთ სიჩქარემდე ჩქარდება სულ რაღაც 7 წამში. 7 წამში ძალიან ბევრი ავტომობილი 100-მდე კი ვერცხლდება, ეს კი ერთბაშად 200-მდე ჩქარდება და საერთო ჯამში 352 კმ/სთ სიჩქარე უნდა დაფიქსიროს, ავტომობილს შეიძლება 16 წამი, რაც დამეთანხმები არის ძალიან ძალიან ცოტა დრო. თავად ამ ავტომობილის წარმოებაზეც უნდა ვისაუბროთ, ის არის ლიმიტირებული სერიული წარმოების, რა თქმა უნდა, მისი შეძენა ჩოულებრივი სადილეროდან არის უბრალოდ შეუძლებელი, რადგანაც ყოველ ეგზემპლარი უკვე არის წინასწარ გაყიდული და საერთო ჯამში აფალტერბახის ქარხანა გამოიშვებს 275 ერთეულ AMG ONE-ს. ყოველი მათგანი, როგორც თქვი, წინასწარ გაიყიდა, საწყისი ღირებულება იყო 2.750.000, მაგრამ როგორც Mercedes-ში ამბობენ, არავის ეს თანხა არ გადაუხდია, რადგანაც ოდესაც ამატებს მოხარებელი სასურველ ფუნქციონალს, მისი ღირებულება ძალიან სწრაფად ცდება $3 მილიონია ნიშნულს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმავდროულად, რომ ის არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი და მოქნილი ავტომობილი პლანეტაზე, ასევე AMG ONE არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ღირებული ავტომობილიც, რომლის შეძენაც საერთოდაც შეიძლება დღეს ბაზარზე. და თან AMG ONE არის ერთ-ერთი ყველაზე უცნაური ავტომობილი ამბობლად, მე ის მინახავს სინამდვილეში მონაკოში და ის არაფერს არ გავს, ის რაღაცნაირად უცხო პლანეტელს გავს, უცხო ხომალდს გავს, თან ამასთანავე ის არის ძალიან დაბალი, წარმოუდგენლად დაბალია, სურათში ამის აქვს ფაქტობრივად შეუ
შეუძლებელია, მაგრამ გამდინარე იქიდან, რომ არც ერთი ავტომობილი მას არ გავს, თუ მაგალითად არ ჩავკლებთ Aston Martin Valkyrie-ს ან რაღაცა მსგავსი ტიპის Formula 1-ით ინსპირირებულ ავტომობილებს, ის თავის კლასში არის და მოკლედ ის თავის კლასში არის არამხოლოდ გარეგნობით, ფასით, სისწრაფით თუ ნებისმიერი სხვა პარამეტრით, არამედ იმითაც, რომ მოკლედ ის არის უკვე ჩემპიონი როგორც სამოქალაქო გზებზე, ასევე არის ჩემპიონი Nürburgring-ზე და ამტკიცებს იქ თავის დომინანტობას და თუ გამოჩნდა კომპანია, რომელსაც სურს, რომ AMG ONE-ს წართვას ეს ტიტული, მაშინ კარი ღიაა და Nürburgring-ი მწვანე ჯოჯოხეთი არის ამისთვის მზად.